ნევერთი პირდაპირი ჩართვა გიგი უგულავა გვიერთდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო გიგი, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონო გიგი, თქვენი მოდი დავიწყოთ იმ შეფასებით, რასაც ქვია პოლიტიკოსების დისტანცირება ამ პროცესისგან. აქციის მონაწილეები ან მონაწილეებს არ სურთ ის რომ მათ გვერდით ტრიბუნასთან ყოველ შემთხვევაში იყვნენ პოლიტიკოსები და გუშინ ამის ნათელი მაგალითი იყო ის რომ თქვენმა გამოჩენამ იქ გარკვეული ინციდენტი გამოიწვია ბოთლი ისროლეს თუ სწორად მახსოვს კადრში ვნახეთ რომ ბოთლი ისროლეს თქვენი მისამართი ამ პროცესს როგორ შეაფასებთ ესაც სადავებს იღებს ხელში აქციის მონაწილეები იღებენ და პოლიტიკოსებისგან ითხოვენ დისტანცირებას მე მგონი საერთოდ ამ საკითხს უნდა ფართოდ შევხედოთ ცოტა ეს აქცია აპოლიტიკური არ არის ეს აქცია აპოლიტიკური ვერ იქნება და სიტყვა აპოლიტიკური საერთოდ მე მგონი ოქსიმორონია ამ შემთხვევაში ეს აქცია არის ზეპარტიული და ბუნებრივია ყველა პოლიტიკური პარტია საზოგადოებრივი ორგანიზაციები სტუდენტები ახალგაზრდობა რიგითი მოქალაქეები ყველანი მათ შორის ადამიანები და აქ მინდა ხაზი გაუსვა იმიტომ რომ მე რამდენჯერმე ნახე წავიკითხე ხელისუფლება ცდილობს რომ გათიშოს და წარმოადგინოს მარტო და შემდეგ გახარიას ბოდიშამდე დაიყვანოს ეს ყველაფერი რაც ბუნებრივია ვერ მოხდება ეს აქცია არის ფართო და მეცაც გეტყვით აქ არის იმდენად ბევრი ადამიანი შეკრებილი რომლებსაც ერთმანეთს საერთოდ არ უყვართ მე აქ საერთოდ შემიძლია გითხრათ რამდენიმე პოლიტიკოს კოლეგასთან 10 წელია გამარჯობა არ მაქვს ნათქვამ აქამდე არ მქონდა ყოველ შემთხვევაში იმიტომ რომ ძალიან შორს უყავით ერთმანეთსან ასე არის ძალიან ბევრი ადამიანი ბევრს ერთმანეთი არ უყვარს ერთმანეთი არ მოწონს და ასე შემდეგ მაგრამ აი ზუსტად ნიშანდობლივი მთავრობისთვის სწორედ ეს უნდა იყოს რომ აი ასე დაპირისპირებული მათ შორის ერთმანეთის არ მომწონე ადამიანები მოდიან და ერთ რამეს ითხოვენ და ეს ერთი რამე არის დაისაჯოს გახარია ჩამოშორდეს მთავრობას და რიგარეშე პროპორციული არჩევნები დაინიშნოს იმისათვის რომ გამოირიცხოს აწი ძალაუფლების უზურპაცია ამასთანავე დაუყოვნებლივ უნდა განთავისუფლდეს ყველა ის ადამიანი ვინც უკანონოდ არის დაჭერილი და მოხდეს უფრო უკეთ ზრუნველობა იმ ადამიანებზე ვინც ამ გავრილოვის ღამეს გახარიას ბრძანებით დასახიჩნა შესაბამისად მე ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავ დავამთავრებ მაშინ ახლა შეკითხვა სრულად გვას მე ვერ ხედავ შეკითხვა მე აქ რამდენჯერმე მითხრს კი რა თქმა უნდა მე მონაცემებით მომაწოდეს რომ თითქოს ის სტუდენტების ის ცირე ჯგუფი რომელიც იქ აქტიურობდა იყო სუსიდანთან მე სიმართლე გითხრა ესე რომც იყოს არავის არ ვაკადრებ მე აქციებზე 20 წელია დავდივარ და ყველაზე მეტად ის არ მომწონს არა და ვიცი ფაქტობრივად რომ ძალიან ბევრია პროვოკატორი ბავრიან ბევრია აგენტი მაგრამ მე პერსონალურად არასდროს არავის არ მივაყენებ ამ შეურაცხყოფას განსაკუთრებით ახალგაზრდებს ასე რომც იყოს ამას არასდროს არ ვიტყვი მათ აქვს სრული უფლება არ მოწონდეს ამ შემთხვევაში არ მოწონდეს მე მაგრამ ჩვენ ყველანი აქ ვართ ერთი საქმით მოსული ჩვენ ყველანი ვართ თანა ორგანიზატორები და აქედან გამომდინარე იმის თქმა რომ აპოლიტიკური ეს არ არის და დღეს თუ დააკვირდებოდით აბსოლუტურად სწორი მიმართულებით წავიდა აპოლიტიკური სიტყვა ნიშნავს აბსოლუტურად შინაარსისგან დაცლილია მაგრამ ძალიან კონკრეტული შინაარსი აქვს სიტყვა ზეპარტიულს რა თქმა უნდა ეს არის ზეპარტიული და მე მინდა ხელისუფლებას ვუთხრა რომ იმდენად განსხვავებული ადამიანები არიან აქ მოსული რომ შეუძლებელია ისინი ერთ პარტიის ქვეშ მოაქციო ხმიდის ეს ლეიბლინგი რომ აი ყველა ნაცები არიან ისინი პარტიულები არიან ის არიან ხალხო გამოფხიზდით ვინც ხელისუფლებაში ხართ ეს ადამიანები არც მემემორჩილებიან არც ნაციონალურ მოძრაობას არც ლეიბორისტებს ესენი არიან თავისუფალი ადამიანები რომელსაც უნდა ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრება და ის რაც გახარიან სავარაუდოდ ივანიშვილის დავალებით მე ეს იმდენად დიდი ბრალდება მე ივანიშვილის მიმართაც შეკითხვა სავარაუდოდ სვავ იმიტომ რომ ის მას ან ეძინა ან არ ეძინა ამბობს მაგრამ გახარია რომ დამნაშავეა ამაში ორი აზრი არ არსებობს და ქართულ ოცნებას თუ უნდა რომ ქვეყანაში რაიმე ნორმალურობისკენ წაიყვანოს სიტუაცია ეს ძიმე ტოქსიკური ტვირთი უნდა დროზე მოიშოროს სხვა შემთხვევაში მათი გემი ჩაყდა ჩვენ დაგისვამთ ამ კითხვას იგივე გახარიასთან მიმართებაში და ასე შემდეგ მაგრამ რომ არ გავწდეთ თემას და თქვენ ბევრჯერ ახსენეთ რომ ეს აქცია არ არის
არის აპოლიტიკური. Რა თქმა უნდა, ახალგაზრდებსაც გააზრებული აქვს, რომ პოლიტიკოსები იქნებიან ტრიბუნასთან, თუმცა ხომ არ ფიქრობთ, რომ აქ კონკრეტულ პარტიებზე აქვთ მათ პრეტენზია და სწორედ ამიტომ არის, რომ დღეს უფრო ნაკლები ხალხი გამოვიდა რუსთაველზე, ვიდრე წინა დღეებში. კონკრეტულ პარტიებთან მიმართებაში ხომ არ აქვს ახალგაზრდებს გულის ტკივილი? ქრონოლოგიურად სამწუხაროდ. სამწუხაროდ ქრონოლოგიურად ცდებით, ხა გუშინ ადამიანები რომ მოდიოდნენ, ვინ გამოვიდოდა და ვინ არა, ეგ წინასწარ არის. თუმცა შეაფასეს ორდღიანი მოვლენები და ვინ იდგა უფრო ხშირა ტრიბუნასთან ამას ხედავთ? ხალხმა, ხალხმა, გუშინ არავინ არ დგარა პოლიტიკოსები, ხო? აზრია კონკრეტულად. შეგიძლიათ მეასე ხარისხოვან თემაზე ილაპარაკოთ. ეს არის მეასე ხარისხოვანი თემა. მე ბოთლებს კი არა, ტანკებს ავით. არა, თუ აპირებთ, რომ უკან არიგებში გადახვიდეთ, თუ დაინახავთ, რომ ახალგაზრდებს სწორედ ეს სურთ. უკან არიგებში კი არა, საერთოდ, აი იმის იქით წავალ. ოღონდ ის მოთხოვნები შესრულდეს და დაინიშნოს მერე პროპორციული არჩევნები. ამიტომ ჩემში და პოლიტიკოსებში არ არის საქმე. ბუნებრივია, ჩვენ აქ ვიქნებით და არსად არ წავალთ, იმიტომ რომ აქ ჩვენი ადგილი არის, ისევე როგორც თქვენი ადგილი, იმედი მაქვს, როდესაც სამსახურს მორჩებით. ამიტომ ეს არ არის მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანი საკითხი. და ეს სამწუხაროდ ძალიან კონკრეტული ვიწრო ნაწილია ამ მთელი ისტორიის. მთავარი თემა ხალხნო რა არის? გადახედეთ საერთაშორისო ჰედლაინებს, რა გაუკეთა ჩვენი ქვეყნის რეპუტაციას ივანიშვილის რეჟიმი. ყველა საერთაშორისო ჰედლაინში, ყველა საერთაშორისო მედია, ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი იძახის, რომ ანტისაოკუპაციო მიტინგი დაშალა საქართველოს მთავრობამ. ეს იყო ხალხი გამოსული, გამწარებული, რომელსაც ბევრი თავისი პრობლემა აქვს, მაგრამ აქამდე ითმენდა. მაგრამ თითქოს ხო არაფერია, მაგრამ ჩვენ დავინახეთ, რა ძლავრი მნიშვნელობა აქვს სიმბოლოებს. არ აღარა იტან ამ ხალხმა, რომ გარშოკივით დაადგეს ეს გავრილოვი თავზე და შესაბამისად მოვიდა ადამიანები გასაპროტესტებლად, რაც საბოლოო ჯამში დასრულდა გავრილოვის ღამით აი სამართლის. აქვე ვიტყვი იმას, რაც არ უნდა იმას საქმეს, რაც არ უნდა სისხლის სამართლის საქმეები აღზო. ხალხმა 20 წელი წადია, 30 წელი წადია ერთ წრეზე დავდივარ. საქმეს შეგიძლია აღდრათ. აგერ რაღაც მე უწყისი ჯერ არ მომსვლე, მაგრამ თუ მომა მივას, რასაც უნდა უფრო არ მოგსვლიათ ჯერ არ ჩაგბარებიათ გამოკითხვის დაბარების შესახებ. არაფერი არ მომსვლე. არ თქვენ არც ნიკამელიას თუ გაქვთ ინფორმაცია, არ ვიცი. ხმებისას ვერ გეტყვი. არ მაქვს ინფორმაცია, ჩემზე შემიძლია. აგერ დედაჩემი გავაფრთხილე, თუ მოვიდა დამირეკე მითხარი. არ გამომაპარავ ის ახლა მეტყვი და ველოდები, მაგრამ არ მოსულა. მაგრამ ამასთან დაკავშირებითაც გეტყვით, რომ მე თუ გახარია თვითონ არმივა გამოკითხვაზე, შიშისში მე გამოკითხვაზე არ მივა. მე ამის უფლება მაქვს. მაგრამ თუ მაგისტრ მოსამართლესთან იქნება დაკითხვა, მე მივალ და მოვყვები იმ უმსგავსობის შესახებ, იმ სამართლის საქციელის შესახებ, რომელიც სამწუხაროდ ჩვენმა პოლიციამ ჩაიდინა. ამიტომ ეს ისეთი ამბავია ხალხმა. ქართულ ოცნებას მინდა პირველ რიგში უთმა. გაუშვით გახარია და დაუბრუნდეთ სიტუაცია ოდნავ მაინც ნორმალურს. გახარიას პირობებში შეუძლებელი იქნება მშვიდობა. დაიმახსოვრეთ, 30 წელიწადია და თითქმის ყველა შინაგან საქმეთან მინისტრმა მოიარა ციხე. ეს არის ჩვენი მწარე რეალობა. და გახარია გამონაკლისი ვერ იქნება, იმიტომ რომ პირდაპირ როდიონოვივით შემოიქცა, ასე არ მოქცეულა არც ერთი სხვა მინისტრი, რა პრეტენზიაც მის მიმართ არ უნდა ქონოდათ, წინა, წინის წინა, წინის წინა და იმის წინა. ამიტომ მე არ ვადარებ ამას, ტრაგედიების შედარება არ შეიძლება, ეს არის უდიდესი ტრაგედია. და სამარცხინოა, როდესაც გამოდის პრემიერ-მინისტრი და იძახის, რომ აგერიჯს და ამ შენობაში თურმე ღამე და ფეირვერკი იყო მოწყობილი გაზის და ადამიანი იძახის, რომ საერთოდ არაფერი გაზი და არაფერი და ადამიანებს რეზინის ტყვეები აქვს თავში. და იძახიან, რომ რეზინის ტყვეები არ გამოგვიყენებიან ხა. აბა ციდან წვიმა ჩამოვიდა, ცეცხლოვანი წვიმა და გაზის წვიმა, თუ რა მოხდა? გასაგებია. მადლობა ბატონო გიგი. ამიტომ ხა ვისაუბროთ იმაზე, რაც რეალობა, რეალობა არის მძიმე. ქართულმა ოცნებამ ჩიხში შეიყვანე, რატო იცი? იმის მაგივრად, რომ იმის მაგივრად რაღაცა გაეკეთებინა, მთელი 7 წელია რა გვესვით. ნაცები, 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 ნაცები. ვაიმე დედა მოდიან, ვაიმე დედა მოდიან. არაფერს არაკეთებენ და აშინებენ წინას მოსული და დამთავრდა ყავლი, გავიდა ხალხო. ამდენი პრობლემაა ქვეყანაში დაგროვილი და ბოლოში ადექიდა ეს გავრილოვი თავზე დაგვადეთ და ხა. რანაირად გონიათ, რომ ეს ყველაფერი ესე შეგამოწდა და თან მე ამის მერე დაასახიჩეთ ეს უამრავი ადამიანი ხალხის სიკვდილს ცოცხლის ზღვარზეა. მადლობა. ესენი იძახია, რომ არაფერი არ მომხდარაო, რა
შეგახსენებთ პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე ხალხ ხო ადგნენ და იმას 7 ნოემბერს იყო 7 ნოემბრის მეორე დღეს პრეზიდენტი გადადგა გასაგებია მადლობა გიგი უგულავა თუმცა რომ არაფერი ყოფილა ბატონო გიგი ასეთი დიდი მადლობა თქვენ რომ ვეღარ მოვასწარ მე თქვენ ნუ გასაკვირია დიდი მადლობა გიგი უგულავა გვერდებოდა პირდაპირ ეთერში